Was haben die Grazi, was man sagt, dass man Chayer der Armut so nah ist, um abprotestieren. Veteranen bin. Im Drumarobas, um Drumarobas ist Chak, ein Achilles von dem Ambulo Periuchi. Ramadan mit Suchi, da ist bei Sakzia, Galahulik, na Veteranen bin, Galahulik, denn ich sage mir, ne, wie mit Wort Zidnen, Karl Kalbaton, ne, wie Machoris. Sazugato Baris, absolut, Dabneuli, Achalzels. Мухта, ისე დი ვანდალური აქტი, რომელიც დაწუნებული რომ ბევრი არის ის სამსა. მე გაძლევ ხუთუც. Мен დარგო კანონს. კონსტიტუციის მიხედვით გვაქვს აქციის შედარების უფლება აქ. აბსოლუტურად მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებიც აბსოლუტურად გამოხატავდნენ იმ პროტესტს, რაც უნდა გამოეხატათ მათ, პლუს მათი მხარდამჭერები ყოველგვარი ახსნის გარეშე იქნენ დაკავებულნი და წაყვანილნი. Საათკაცმა არ იცის. გაფრთხილება იყოს სიტყვიერი, ნუ ადეკით კანონს არ გვევთ. Რა კანონს არ გვევდნენ, რომელი კანონის რომელ მუხს არ გვევდა ეს ხალხი, აი ყოველგვარი ახსნის გარეშე, პლუს ამას სამართალდამცავების ნაცვლად მოქმედებდნენ ზონდერბრიგადები, ეგრეთ წოდებული ვანოს ბიჭები და მათ გარდა მოქალაქეებისა, რომლებიც აქ ისხდნენ და იწვნენ, გარდა მათ გარდა, ანუ უჩიდობიან მოქალაქეები, რომლებიც უბრალოდ გაჩერდნენ და გასაკვირად იმისა თუ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა, ისინიც კი დააკავეს, ჩატენეს ასე ვთქვათ მანქანაში და ქალს ხელი დაარტყეს, ქალები ნუ აცემეს და ყოლა წარმოუდგენენ, ნუ აი ამ საახალწლოდ კიდევ ერთი საჩუქარი ხელისუფლებამ აჩუქა თავის საზოგადოებას და თავის მოქალაქეებს. დღევანდელი აქცია, რა თქმა უნდა, არის პროტესტი იმისა თუ რა მოხდა გუშინ. ამას გამოეხმაურა ინტერნეტ სივრცე, ფაქტიურად ერთადერთი საშუალება საბრძოლველი. ინტერნეტ ფორუმებზე შეიქმნა ეს საინიციატივო ჯგუფი, რომ დღეს 3 საათზე მომხდარიყო აი ამ აქციის აფიშირება, მომხდარიყო ხალხის შეკრება და მომხდარიყო პროტესტის გამოხატვა, რომელიც აბსოლუტურად ბუნებრივად უნდა იყოს ყველა ჩვენთაგანში გაჩერებული. მითხარით მაინც აზვარებს გაჩერებული. რამოთი ამ მასში არის აქციის ჩატარების ადგილი და შეიძლება მიგზავნოს. გასაგებია. კარგი, გადავრჩენ ჩვენ ყველა. მოგიწონთ, პოლიცია აქ არ შეიძლება. აქციის ჩატარება აღიხსნება. შეიძლება გადავრჩენ. აქციას აღიხსნება. გასაგებია. ჩვენ ჩატარები შეიძლება. მეც არ აღვიცი, თორემ გადაბრძანდეთ, მოკიდეთ მიხედეთ გამოხალახის ხელს. გადაბრძანდეთ. ებრძანდეთ თუ შეიძლება. ჩვენი მოქმედება არის უკანონო. ებრძანდეთ, ებრძანდეთ, გადაბრძანდეთ. რატო ვითომ, სადაც უნდა აქ ებრძანდეთ. ზემოთ. ზემოთ ებრძანდეთ ყველა. ებრძანდეთ. ზემოთ ებრძანდეთ. კანონია შეკრება. გადავიწიე. აბსოლუტურად უკანონოდ გზავნილს კანონია შეკრება. ხილა, ხილა, უკანელა, უკანელა ფილო. გამთხილოთ. არა, მე არა, ჰალო, ჰალო, ჰალო.
Inasari nevartvis gareshe sheikribo sajaro da uyaragot rogot cher kvesh ise gares meore kanoni cheileba datsestes khelisuflebis cinasari gaptilebis autsilebloba khelisuflebas sheudzlia shekrebis an manifestatsiis shecheta kholod im shemtkhovashi თუ მან კანონ საწინააღმდეგო ხასიათი მიიღო, რას ვაკეთებდით კანონ საწინააღმდეგოს? ამოგვაბრძანეს ბატონმა პოლიციელებმა და გაურკვეველმა პირადობის მოწმობაც არ წარმედგინა. აი ეგერ კიდევ ერთი ბატონი ბრძანდება, ფორმა არაც ია პოლიციელის, რა უნდა იძახის პოლიციელი ვარო? იმ ადგილას სადაც აქცია უნდა გაგვემართა, ანუ პროტესტი გამოგვეხადა მაგ ადგილას, ანუ არ დაგვარგვეს, მაგრამ ბაიზულეს გადავსულყავით აქეთ, ვარ ზემო. ხელისუფლებაზე უარესი არის ჩვენი საზოგადოება. სირცის კლიანი. უსაქმური. ამიჯერებს ხო? აღარ მეაცოთ არავინ, არ არის ეს სიმბოლური და რაღაც. სხვანაირად გამოხატავს. აბა, ძილია მივიდე ჩვენ. აა, ისე ამოხდება ეს ხა? რა მოხდა? რა მოხდა? არა. პრესცენტრიდან კომენტარი. კომიცით წესი როგორც არის? კარგია, როცა სამშობლო იყიდება, მაშინ თქვენი სანა უნდა იყო სულ გაყიდული, ფულზე და სკამზე გაყიდული, რომ ნერვები დაიოკო. ამ პროტესტმა უფრო მასობრივი ხასიათი უნდა მიიღოს და არ ვიცი, ჩემთვის გაუგებარია. მაშინ რატომ მოვედით თუ ახლავე უნდა დავიშალოთ? რა სოლიდარობას ხდებ იმ ვეტერანებს, რომელთა სოციალური დაცვაც არის ხელისუფლების მოვალეობა და ისინი ითხოვდნენ მხოლოდ და მხოლოდ ერთს, სოციალურ დაცვას. ომის ვეტერანებს, რომელთა შორისაც ძალიან ბევრი არის ომში დაინვალიდებული, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, არ უნაზღაურდებათ არც პროტეზირების ხარჯები, არც სხვა სამედიცინო მომსახურების ხარჯები. მათი ოჯახები არიან დაუცველები. და ნუ მინდა, რომ ამ ადამიანებს რაღაცნაირად გვერდით დაუდგენ.